მოედი სასტუმრო რედისონში, სადაც ახალი ჟურნალის ფილმ პრინცის პრეზენტაცია გამართება. ქართული კინოში დასაქმებული ადამიანებიც გაიგებენ რა ხდება კინოში. თბილისში უკვე თითქმის ერთი წელია გახმაურდა, რომ ესე არაჩვეულებრივი პაციენტი იქნება ნატალიში. ერთი დღე აქაური რელაქსის ნიშნავს ერთი კვირა დაისვენო ყველაზე საუკეთესო ადგილას. მე იდეალური მამაკაცი უკვე ვიყო. საკუთავისებური ხედვა. ძალიან შრომის მოყვარეა. კარგი პროფესიონალი დიზაინერია და წარმატებები, მხოლოდ წარმატებები. ქალაქურში კიდევ ერთ ქალაქურ საღამოს ვესწრები, სადაც ლილიკო ნემსაძის სიმღერებს შეასრულებენ. ამე მღერე რა ახალი სიმღერა. ვერ წაგიმღერე. ძალიან ხო? რა დაიღეთ ამ წვენია, მომღერალია თმინა. მოდი გვითხარი, ერთი წლის შემდეგ გაამართლა თუ არა მაღაზია? კი, გაამართლა ნამდვილად.